მოგესალმებით საყვარელო გამომწერებო და არქისტუმრებო. ეხლა გავაკეთებთ გაშლას მისი ბოლო ფიქრები თქვენზე. ვარიანტი გვექნება 3, 1, 2, 3. პირველი, მეორე, მესამე ვარიანტი ჩაიფიქრეთ და დავიწყოთ პირველი ვარიანტით. ვნახოთ რა ენერგიებში იმყოფებით, აქ ხართ შეყვარებული, რბილ ენერგიებში, ვიღაცა ხა აბაზანიდან გამოვიდა, ყავას მიირთმევთ, რაღაცა წყალთან გაქვთ ახლა შეხება, შესაძლოა აუზი მიდიხართ, ან აუზიდან მოხვედით, ოჯახში ხართ, სახლში ხართ, ანუ თქვენ საყვარელი ხალხის განმოცვაში ხართ. შესაძლოა ამ ადამიანთან ერთადაც ხართ, ახლა არ ვიცი. რაღაცა შანსი, ვაიმე, რაღაცა დანაკარგი გქონდათ ახლო მომავალში ფინანსური. ყოველთვის რა თქმა უნდა არ გათამაშდება, გაშლა საჯაროა. ასევე დიდი გრძნობები და რა არის ეს? აქ ვიღაცებთან გათამაშდება თითქოს დედა გიშლით ამ პარტნიორთან ურთიერთობას. რა თქმა უნდა, ეს ყველასთან არ გათამაშდება. გაშლა საჯაროა, პირადისთვის მომწერეთ პირადში. და ვნახოთ ახლა მისი ბოლო ფიქრები თქვენზე, უყურეთ იმათ, ვისი დახასიათებას დაემთხვა. დეპრესიაშია, გზაზე შეიძლება იყოს, შეიძლება თქვენ გაქვთ ახლა პაუზა, ან შესაძლოა ადამიანს მოუწია სადღაც გზაზე წასვლა და აქედან გამომდინარე არის დაღონებული. რას ფიქრობს თქვენზე? ნუ თქვენ მისთვის მთელი სამყარო ხართ, ან ვიღაცები დაცილდით. აქაც ორი ვარიანტი გათამაშდება. კონფლიქტი გქონდათ. ადამიანი აქ არჩევნის წინაშე იყო და არჩია წასვლა. კარგით, მოდით მაშინ ვნახოთ, ვინც დაცილდით, იმის ფიქრები ვნახოთ ჯერ. გრძნობები, ოცნებები, მაგრამ ძალიან მღატაკია ეს ფიქრები, აი მოკლებული შინაარს. კი, ემოციები აქვს, მაგრამ მიზერული, ასე ვთქვათ. ეხლა კი ვნახოთ, ვინც არ ხართ დაცილებულები, იმის ფიქრები. აქ თქვენში რაღაცა საიდუმლო უნდა თითქოს ამოიცნოს, ქურუმი ქალი ან თქვენ მისთვის ხართ საიდუმლოებით მოცული, გონია რომ ბოლომდე ვერ ამოხსნათ, შეიძლება მართლა ვერ ამოხსნათ, შეიძლება ეგრე გონია, ნუ თქვენ ხედავს ძალიან ძლიერ ადამიანად და გონია რომ თქვენ ის მოათვინიერეთ, როგორც ცირკში ლომებს ათვინიერებენ. თქვენ მისი შანსი ხართ და თქვენ მისი ვარსკვლავი ხართ. ფიქრები აქ არის ძალიან კარგი პირველ ვარიანტში. მადლობა ყველას ვინც მიყურეთ და გადავიდეთ მეორე ვარიანტზე. რა ენერგიებში ხართ აქ? აქ გადამძიმებულები ხართ. ჩარჩოებში ხართ, ბლოკებში ხართ. კარგად გათამაშდება აქ პენტაკლების მიწის ტიქი, ანუ აქ მეტი წილი ვინც მიყურებთ ხართ დაცილებულები. ურთიერთობა არის დასრულებული, მაგრამ ბევრთან აქ ექნება პაუზა და არა დასასრული. კიდევ რა ენერგიებში ხართ, კრიზისი გაქვთ ფინანსური, სულიერი, ეძებთ სწორ გამოსავალს. აქ ეს ურთიერთობა თქვენთვის არის კარმული, ეს არის გაკვეთილი. მნიშვნელობა არ აქვს თქვენ ერთად აქ დარჩებით თუ არ დარჩებით, ეს გაკვეთილი უნდა გაგევლოთ, იმისთვის რომ რაღაცები გაგევლოთ. ვნახოთ. და ბევრი გრძნობთ ამას, რომ ურთიერთობა არის კარმული. ვნახოთ მისი ბოლო ფიქრები თქვენზე. ფიქრებში გაჭედილია ახლა. თქვენზე ფიქრებს აგდებს, თითქოს თქვენს და მაგიშო თვითონ ააშენა რაღაც უხილავი კედელი და არ უნდა რომ თქვენზე იფიქროს, შეგნებულად ამ ფიქრებს აგდებს. შესაძლოა ვიღაცამ ცოტა დალება დაიწყო. სადღაც დადის, სად დადის. ვიღაცებთან გათამაშდება, რომ თქვენ შეფიქრო ადამიანია ხარ, რაღაცა პაემნებს უნიშნავს, ვიღაცა სხვა გვაგოებს, მაგრამ ეს მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ თქვენზე ფიქრებისგან იყოს დაცული. სინამდვილეში რას ფიქრობს თქვენზე? ფიქრობს, რომ ურთიერთობა დასრულდა, დაინგრა. ვიღაცასთან აქ სამსახური ჩადგა შუაში, არ ვიცი რა შუაშია სამსახური. ვიღაცას უძრავ ქონებასთან დაკავშირებით რაღაცა პრობლემები ქონდა და ასევე მანიპულაციებს ქონდა აქ ადგილი. რის შედეგადაც საბოლოოდ დაესვა ურთიერთობას წერტილი, მაგრამ კიდევ ერთხელ გამეორდები, ყველასთან არა, მაგრამ ძალიან ბევრთან ეს არ არის დასასრული, ეს არის პაუზა და შერიგდებით.
ძალიან დიდი მადლობა ყველას მოგსურვებთ მეორე ვარიანტს და გადავედით მესამეზე რა ენერგიებში ხართ აქ ჩამოკიდული ხართ უძლური ხართ თავს გრძნობთ მსხვერპლად კიდევ რა ენერგიებში ხართ იმის მიუხედავად მსხვერპლად გრძნობთ თავს იმეც არ კარგავთ და განიხილავთ სხვადასხვა ვარიანტებს როგორ გამოხვიდეთ კრიზისიდან სადღაც წასვლა გინდათ შეიძლება ვიღაცა სხვა ბინაში გადასვლა ვიღაცა სხვა საზღვარგარეთ წასვლა ვიღაცა სამსახურის შეცვლა ან უკვე ამ პროცესში ხართ ანუ საიდანღაც სადღაც მიდიხართ სწორ გზას ეძებთ ამისთვის ბევრს აქ შინაური ცხოველი გეყოლებათ ოჯახში ხართ ბევრს ბავშვები ყავთ და ყავთ ბევრთან გათამაშდება რომ აქ სამკუთხედია ქალების მხრიდან ანუ ორ პარტნიორს ხედავთ შეიძლება ვიღაც სტაბილური ვიღაცა ნუ ყველასთან რა თქმა უნდა გაშლა საჯაროა ვნახოთ მისი ბოლო ფიქრები თქვენზე აქ ფიქრები არის არასერიოზული შესაძლოა იქცეოდა პარტნიორი და ლაპარაკობდა ისე როგორც ძალიან ზრდასრული ჩამოყალიბებული შეიძლება ასაკი თქვენზე 50 წლით დიდი იყოს მაგრამ დამოკიდებულება ქონდა ძალიან ინფანტილური ქცევებიც არ იყო რაღაცა მასშტაბური რაღაცა მეწვრილმა ნეობდა თავის ქცევებში ეს ყველასფეროს შეიძლება შეეხებოდეს აბსოლუტურად რას ფიქრობდა ბოლოს თქვენზე ანუ ფიქრობდა რომ უნდა თქვენთან მოწერა დარეკვა ვისაც ურთიერთობა ახლა არ გაქვთ მაგრამ ფიქრობს რომ მოხდება თავში კარგი სიტყვები ამას კიდე ეს არ უნდა იმიტომ რომ უნდა რომ ყოველთვის თავი გამარჯვებულად იქნოს და ამ შემთხვევაში იმედები გაუცრუგდება და თვითშეფასება დაუვარდება სექსუალური ინტერესი აქვს დიდი თქვენს მიმართ, მაგრამ ამასაც გაურბის თვალებს ხუჭავს რაღაცა შანსებზე. თქვენთან ამ ადამიანს ძალიან კარგი პერსპექტივები ჰქონდა ყველა სფეროში ცხოვრების. ანუ მისი წასვლით აქ ვიცხარ დაცირებულები იმას უფრო მეტი დააკლდა აქ ვიდრე თქვენ და აი ამაზე ფიქრობს. მიჯაჭვულობა აქვს დიდი თქვენს მიმართ. და ფიქრობს როგორ მოკლას ეს მიჯაჭვულობა. ძალიან დიდი მადლობა ყველას ვინც მიყურეთ, ვისაც არ აქვთ არხი გამოწერილი და მიწერეთ. პირად გაშლებზე ჩასაწერად მომართეთ აღწერილობაში მითითებულ ნომერზე, ვიბერზე ან WhatsApp-ზე ყველას ბედნიერი დღე.